მართლმა დიდებლური სამყარო 19 იანვარს ნათლისღებას აღნიშნავს. ახალციხეში მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძარში სადღესასწაულო წირვა დღეს დილით აღევლინა. შემდეგ კი მრევლმა ტაძარში ნაკურთხი წყალი აიღო. ნათლისღების დღესასწაულს ულოცავ სამხრეთ-ჯავახეთის მოსახლეობას, მთლიანად საქართველოს დღევანდელი დღის მადლი ეწეოდეს საქართველოს მოსახლეობას. დღევანდელ დღეს მოულოცა მთელ მესხეთს. ძალიან დიდი დღესასწაულია, ყველას გულში სიხარული და სიყვარულია. გაძლიერებას და გამთლიანებას ულოცა მთელ საქართველოს და სიყვარული და ძლიერება მთელ ნათლულეს, ნათლიშვილებს და ყველას დავლოცავ, ყველანი ძლიერებს გახარებული ყოფილიყავით. წირვის დასრულების შემდეგ მორწმუნეების ნაწილი სოფელ მინეძეს შეიკრიბა. აქ მდინარე მტკვარი ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა მეუფე თეოდორემ აკურთხა. შემდეგ ნათლობის რიტუალი და ტრადიციული განბანის ცერემონია გაიმართა. ყველას მიულოცა ნათლისღების სამწყინვალე დღესასწაულს და ღმერთი იყოს მთლიანად საქართველოს მფარველი. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს უყველას, ეს არის ძალიან დიდი დღესასწაული. შეგეწიოთ ღმერთი. საოცარი დღე არის დღეს. განიწმინდებიან ყოველნი წყალნი უფლის ჩასვლით. იორდანეში განიწმინდა იორდანე და ამ დღიდან მოყოლებული ჩვენ ყოველ წელს ამ დღეს იკურთხება წყლები, რომ კურთხევა უფლისა შევიდეს ყველა ოჯახში და იკურთხოს მთელი მსოფლიო და მთელი დედამიწა. მე გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს და კურთხევა იორდანისა შემოსულიყოს თითოეული თქვენთაგანის ოჯახში. ამინ. ნათლისღება ერთ-ერთი უმთავრესი ქრისტიანული დღესასწაულია. სახარების თანახმად ამ დღეს იოანე ნათლისმცემელმა მდინარე იორდანეში იესო ქრისტე მონათლა.